სამებით მე ვარ ბარბარე გოგსაძე 9 წლის 4 ვაჟაშვილის 97 სკოლის მე-4 კლასელი. მე წავიკითხე პატარა პრინცი და მინდა მასზე გიამბოთ. ის იყო პატარა მოგზაური, რომელიც სხვადასხვა ქვეყნებში ხდებოდა. სხვადასხვა პლანეტებზე ადამიანები ძალიან ბევრი ადამიანი გაიცნო. ძალიან ბევრი არ მოეწონა და ესე ამბობდა, ეს რანაირი ადამიანიაო. ზოგი მოსწონდა და რა რომ ვინც მოეწონებოდა, ყველას კითხვას უსმავდა. რატომ ცხოვრობთ ესე პატარა პლანეტებზე? აქ ან როგორ იცინებთ, ან როგორ ჭამთ, ან როგორ სვამთ, ან რა საკეთებთ ესე პატარა პლანეტებზეო? და სანამ არ უპასუხებდნენ, მანამდე არ ჩუმდებდა. შემდეგ მოხვდა მთებში, სადაც გაიცნო მელია. და ესე ამ მელიამ უთხრა პატარა პრინცს, რომ მე მომათვინიერეო. მე ჯერ შენ არ მოგათვინიერებ, ჯერ ჩემი ყვავილი უნდა ვნახო. პატარა პრინცი წავიდა და ნახა თავისი ყვავილი. შემდეგ რომ დაბრუნდა, მელიას კითხა, როგორ უნდა მოგათვინიერო, გამასეირნეო, მათამაშეო და მეც მომათვინიერებო. პატარა პრინცმა რომ დაიწყო მოთვინიერება, გაახსენდა რომ ისევ უნდა ენახა ყვავილი. გზაში რომ მიდიოდა, შემოხვდა ერთი კაცი, რომელიც მაგიდა ჰქონდა გაშლილი და ზედ ედო დიდი წიგნი, რაშიც წერდა. და პატარა პრინცმა უთხრა, ეგ რა არისო? ეს არის წიგნი, სადაც მე წერ ყველაფერს. რა ყველაფერს? მე ყველაფერი ვიცი, სად არის ხვები, მთები, დედამიწა, კოსმოსი და ასე შემდეგ. პატარა პრინცმა უთხრა, მაშინ ისიც გეცოდინება, სად იქნებიან ჩემი ტოლი ბავშვები, დედა, მამა, ჩემი მეგობრები და სამეფო კარი. მან უთხრა, აი იქით რომ წახვალ, ცოტას რომ გაივლი, დიდი კლდე შეხვდება. კი ძნელია ასვლა, მაგრამ შენ ახვალ. პატარა პრინცი ავიდა და დაინახა დედამიწა. მან ეგ მაშინ წავიდა დედამიწაზე და იქ ნახა დედა და მამა. მან გადაწყვიტა რომ დაეხატა რაღაც. მან გადაწყვიტა და დახატა ასეთი რამ: მახჩობელა გველი, რომელიც სპილოს ინელებდა, მაგრამ ისე დახატა რომ ქუდს გავდა და მშობლებს ანახა. და ჰკითხა, თქვენ ეს ნახატი შიშის რძას გცემთ? და მშობლებმა უთხრეს, შიშის რძას როგორ უნდა გცემდეს ერთი ქუდი? პატარა პრინცმა უთხრა, ეს ქუდი კი არა, მახჩობელა გველია, რომელიც სპილოს ინელებს. და პატარა პრინცმა გადაწყვიტა, რომ დაეხატა შიგნიდან. მან დახატა გველი შიგნიდან, შიგნით ჩასვა სპილო და შემდეგ ანახა დედას და მამას. დედამ და მამა მურჩიეს. მან ხატვას მოეშვი, ან მიმატება გამოკლება ისწავლე, ან ხატები დაათვარიელე, ან გაისეირნე, ან კიდე მეგობრებთან ითამაშეო. პატარა პრინცმა არ დაუჯერა და ისევ ხატვა გააგრძელა. ერთ ღამეს რომ დაიძინა, მას ზუსტად ის დაესიზმრა, რაც მან გააკეთა. მე პატარა პრინცი ისე მომეწონა, რომ მასზე კომიქსიც შევქმენი. მადლობთ ყურადღებისთვის.